ძალიან მძიმე იყო ეს რეპორტაჟი, თუმცა ჩვენ მომავალშიც მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი. სწორედ იმიტომ, რომ დავიცვათ ერთმანეთი და გავუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას. ჩვენ გარდაცვლილი მედის საქმესაც ვაკვირდებით და ვაანალიზებთ. რეალურად რაზეა საუბარი? დაუდევრობა, შეცვლილი ჩვენება, 3000 ლარიანი გირაო და მთავარი კითხვა. შესაძლებელი იყო თუ არა მეგი ბაქრაძის გადარჩენა. შესაბამისი უწყებები დაადგენენ, გვაქვს თუ არა საქმე სისხლის სამართლის დანაშაულთან. ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული საბჭოს წევრების მსჯელობა და დასკვნა. უნდა დადგინდეს, გაუწიეს თუ არა ექიმებმა ადეკვატური და სრულყოფილი დახმარება ექთანს, რომელსაც COVID ვაქცინიდან რამდენიმე წუთში სავარაუდოდ ანაფილაქსიური შოკი განუვითარდა. თამარ მერაბიშვილის რეპორტაჟი ვნახოთ. ბავშვები რომ მოინატრებენ დედას ვერ ვაჩერებთ და ვერ ვაჩუმებთ თუ მანამ მდგომარეობიდან შოკიდან ვერ გამოიყვანთ ბავშვებს და რა ვიცი რა უნდა ვთქვა. ობლად დარჩენილი საბასთვის და სალომესთვის ახლა ყველაზე რთული ეტაპია. მათ ჯერ ზუსტად არ იციან, რატომ აღარ არის დედა სახლში. ახალგაზრდა მედდის გარდაცვალების საქმეში კოლეგა ექიმების შეცვლილი ჩვენებების შემდეგ ოჯახს კიდევ უფრო მეტი პასუხგაუცემელი კითხვები აქვს. მათთვის მიუღებელია ბრალდებული მედიკოსების 3000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებაც. მაგას ვერავინ ვერ ვიტყვი ჩემ შვილზე რომ რამე აწუხებდა. კი არ დადიოდა და ფრინავდა და ის იაკეთებდა საქმეს და ის იაკეთებდა ყველაფერს. ჯანმრთელი შვილი მომიკლეს. პასუხი აგოს მთელმა საავადმყოფოს ადმინისტრაციამ და თვითონ მაგათმა ვის ვალდებული იყვნენ მეგის გადარჩენისთვის ებრძოლათ იქ და 3000 ეს არ არის მიზანშეწონილი მისი გირაოს თავისუფლება, რომ იმუშაოს კიდე ექიმად. მეგი ბაქრაძის გარდაცვალებიდან 20 დღის შემდეგ ირკვევა, რომ მისმა კოლეგებმა ორმა ექიმმა და ექთანმა გამოძიებას თავდაპირველად ცრუ ინფორმაცია მიაწოდეს. ექიმი ვიოლეტა ინასარიძე პირველ ჩვენებაში ამბობს, რომ მეგი ბაქრაძეს ადრენალინი თავად გაუკეთა. მოგახსენებთ, რომ მეგი ბაქრაძეს ჩემს მიერ გაუკეთდა ადრენალინის 0.5 დოზა ანაფილაქსიური შოკის დადგომისთანავე კუნთში. პირველი ჩვენების კვალდაკვალ სამედიცინო მანიპულაციებზე დეტალურად ყვება სატელევიზიო ინტერვიუშიც. ბარძაკზე დაგაკეთდა, მაშინვე. ადრენალინი. და ისიც კი, ადრენალინი. თქვენ გაუკეთეთ? მე პირადად. რამდენი გრამი გაუკეთეთ? როგორც 0.5. ამ ინტერვიუდან რამდენიმე დღეში კი გამოძიებას განსხვავებულ ჩვენებას აძლევს. აღმოჩნდა, რომ მეგი ბაქრაძისთვის ადრენალინი მას არ გაუკეთებია. მეტიც კლინიკაში იმ დროს საერთოდ არ იმყოფებოდა. რა მიზანს ემსახურებოდა ის ფაქტი, რომ შეგედგინათ არასწორი სამედიცინო ისტორია და პირადად თქვენ რა მიზანი გამოძრავებდათ, როდესაც ხელს აწერდით არასწორად შევსებულ სამედიცინო ისტორიას? ალბათ შიში რომ აი პასუხისმგებლობა არ ვიცი. ვაქცინაციის შემდგომი გართულების პროცესში პაციენტს ჩაუტარდა გადაუდებელი სამედიცინო მომსახურება ადგილზევე, ანუ ახალციხის კლინიკა იმედში, თუმცა ეს მომსახურება უშუალოდ გაწეული არ ყოფილა ექიმ ვუის მიერ, როგორც ამას იგი ჩვენებაში განმარტავდა. არც ერთი ბრალდებული მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. ვიოლეტა ინასარიძე არც კლინიკაში დაგხვდა და არც სახლში. ექიმების ადვოკატები კი, რომლებიც ჯერ კიდევ 8 ტომიანი საქმის შესწავლის ეტაპზე არიან, აცხადებენ, რომ საბოლოო შედეგზე გავლენა არ მოუხდენია იმას, კონკრეტულად ვინ გაუკეთა ადრენალინი პაციენტს. ქალბატონ ვიოლას რომ არ ქონოდა შინაგანი პატიოსნება, რომ არ შეეწუხებინა, ეს ქეჯინა რომ არ ქონოდა, არც წავიდოდა პოლიციაში და არ განაცხადებდა. გამოძიებას მიაწოდეს არასწორი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანი არ იყო იმისათვის, რაც დადგა ის სამწუხარო შედეგი, იმისთვის არ იყო. როგორ არ იყო? არ იყო, იმიტომ რომ ბექა გაუკეთებდა იმ შემთხვევაში ადრენალინის, თუ ვიოლეტა გაუკეთებდა, რა მნიშვნელობა აქვს? თავარია რომ გაკეთდა და გაკეთდა დროულად. განსხვავებულობა რომ არის ამას კი ბატონო არ უარყოფ, თუმცა ეს განსხვავებულობა სამართლებრივად კიდევ ერთხელ გეუბნებით, როგორც სრულ ჩვენება, ფიქრობ, რომ არ უნდა იქნა შეფასებული. ჩემი დაცვის პირმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ გადაერჩინა პაციენტი. კიდევ ერთი გარემოება, რაც შეცვლილი ჩვენებების ფონზე ოჯახს დამატებით ეჭვებს უჩენს, ის ინფორმაციაა, რომელიც მეგი ბაქრაძის მეუღლის თქმით, კლინიკის კიდევ ერთი ექიმისგან მიიღო. არც ერთი ექიმი არ შეხვედრია გარდა გიორგი აფსიაურის.
გიორგი აფციაური კლინიკა იმედის რეანიმატოლოგია. ბოლო ჩვენებიდან ირკვევა, რომ ვიოლეტა ინასარიძე კლინიკიდან სამხარეო ადმინისტრაციის შენობაში COVID-თან დაკავშირებულ კონფერენციაზე სწორედ გიორგი აფციაურთან ერთად წავიდა. გარდაცვლილის მეუღლე ყვება, რომ ამ ფაქტს მასთან საუბარში გიორგი აფციაური თავიდან უარყოფდა. ამოსული იყო და ამბობდა, მე მარტო ვიყავი წასული გამგეობაში და ეხლა ორი ადამიანი ყავს წაყვანილი. ლაჟე ის მითხრა, რომ ვიდეო კამერები ამოიღე გზაში. რეანიმატოლოგმა პირისპირ ინტერვიუზე უარი გითხრა, თუმცა სატელეფონო საუბარში ირწმუნება, რომ ჩვენება არ შეუცვლია და ფაქტი ის არის, რაც გამოძიებასთან დააფიქსირა. მარტო არ ყოფილვარ მე. კამერებში არის მანქანა. დიახ, აბა ბატონი მანუჩარი რატო იწახის, რომ მარტო ვიყავიო? არ ვიცი, მე მახსოვს რომ უთხარი რომ რა ქვია, ვიყავი ვიოლასთან ერთად. არ ვიცი, არ მახსოვს, განერვიულებული ვიყავი. ამბობენ, რომ პირველ საათზე გავიდნენ კლინიკიდან. მეგი ბაქრაძის ოჯახის ადვოკატი იმ შეუსაბამობებს აღწერს, რაც საქმის მასალების მიხედვით ექთნის ვაქცინაციიდან უახლოეს 30 წუთში განვითარდა. კერძოდ, გამოძიების ვერსიით, მეგი ბაქრაძე 12 საათსა და 30 წუთზე აიცრა. მისმა მეთვალყურე ექიმმა კი კლინიკა 9 საათში დატოვა. ანუ პირველს რომ აკლია დაახლოებით 10 წუთი ან 5 წუთი უკვე მეგის პირველადი ჩივილები აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ რეანიმატოლოგი ვერ უნდა ტოვებდეს კლინიკას, რაც ნიშნავს იმას, რომ მით უმეტეს ქალბატონი ვიოლა ინასარიძე ვერ უნდა ტოვებდეს კლინიკას. არ ვიცით რა მოხდა, არ ვიცით ვინ სად იყო, არ ვიცით რა დროს რა იყო და არ ვიცით საერთოდ აღმოუჩინეს თუ არა დროული დახმარება, რა გახდა გარდაცვალების მიზეზი. კლინიკა იმედის ხელმძღვანელი, სადაც 27 წლის მეგი ბაქრაძის მდგომარეობა დამძიმდა, კატეგორიულად უარყოფს ბრალდებას იმის შესახებ, რომ კლინიკა ვაქცინაციის პროცესისთვის მზად არ იყო. ვიდრე დაიწყებოდა ვაქცინაცია, მაშინაც ნახეთ, რომ ყველაფერი აღჭურვილი იყო. კიდევ კარგი რამდენიმე დღით ადრე არის ეს გადაღებული, რომ იქ ყველაფერი იყო. გამოძიების პარალელურად მოკვლევა მიმდინარეობს სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოშიც. ექსპერტიზის პასუხების მიღების შემდეგ კი ექიმების პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხზე იმსჯელებენ. ველოდებით, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს მიერ არსებული პათანატომიური კვეთის შედეგად არსებული ინფორმაციასთან ერთად უკვე გადავაგზავნოთ შესაბამისი დარგის კლინიცისტებთან სარეცენზიოდ შესაბამისი დასკვნის მიღების შემდეგ ამ საკითხს გავიტანთ პროფესიული განვითარების საბჭოზე და უკვე პროფესიული განვითარების საბჭო იმსჯელებს აღნიშნული ექიმების პროფესიულ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით. რეგულირების სააგენტო ასევე ცდილობს დაადგინოს მიზეზ-შედეგობრივი კავშირი მეგი ბაქრაძის მდგომარეობის დამძიმებასა და ვაქცინას შორის. ამ შემთხვევით დაინტერესდა AstraZeneca-ც. ადვოკატების ინფორმაციით კომპანიამ უკვე გამოითხოვა საქმის მასალები და ვაქცინის ამპულა. ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, რა დასკვნას დადებს სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიურო.